თავდაცვის მინისტრის გარდაცვლილი ჯარისკაცი დღეს არ უხსენებია დიმიტრი შაშკინმა დღეს 11 არხის კითხვას უპასუხა. თავდაცვის მინისტრის რანგში შაშკინი დღეს პირველად შეხვდა ჟურნალისტებს და მედიას საკუთარი პრიორიტეტები გააცნო. სამი ტესტ მინისტრის სიტყვაში წამყვანი ადგილი ეკავა, თუმცა დეტალების დაკონკრეტება არის სურვა. დამატებითი ცნობები საზოგადოებისთვის მხოლოდ რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. მანამდე კი თავდაცვის სამინისტრო მედიას საკუთარი შეხედულებისამებრ გადაღებულ მასალას აწვდის. თავდაცვის მინისტრის რანგში დიმიტრი შაშკინის მედიასთან შეხვედრა მხოლოდ მოკლე განცხადებით შემოიფარგლა. ჟურნალისტების შეკითხვებს მინისტრმა თავი აარიდა და კვლავ სამინისტროს პრიორიტეტები ჩამოთვალა. ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებ ჩვენ ტერიტორიებს მშვიდობით, მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა გესმოდეს, რომ ჩვენ ვჭირდება ტოტალური თავდაცვა. თავდაცვა, რომლის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის რეზერვი, როგორც სავალდებულო, ასევე ნებაყოფლობითი იმისათვის, რომ ჩვენ დავიცვას ჩვენ ტერიტორია. მინისტრს არც გორში გარდაცვლილ ჯარისკაცზე უთქვამს რამე. წუხარება მისი დაღუპვის გამო უცხების სახელით დიმიტრი შაშკინის პრესმდივანმა გამოთქვა. ცნობილ სამტესთან დაკავშირებით გაერთიანებული შტაბის უფროსისა და ჯარისკაცების ინტერვიუებიც თავად თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა. ახალი ინიციატივა ხელს შეუწყობს საქართველოში არაბული ძალების წინსვლას და განვითარებას. ძლიერი, კარგად მომზადებული და მოტივირებული ჯარი არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერის გარანტი. როდესაც ჯარისკაცი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო ზრუნავს მასზე და მის ოჯახზე, როდესაც ის ასევე დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო არასოდეს მიატოვებს არც ომის და არც მშვიდობიანობის დროს, ის რა თქმა უნდა უფრო მეტი მოტივირებული იქნება და უფრო მეტად მოეკიდება საქმეს. ჟურნალისტებთან შეხვედრის ფონზე დიმიტრი შაშკინის დანიშნვას თავდაცვის სამინისტროსთან ორგანიზაცია სტუდენტური ხმა აპროტესტებდა. მიუხედავად იმისა, რომ თავდაცვის ახალმა მინისტრმა ნავსი გატეხა და ჟურნალისტებს შეხვდა, დიმიტრი შაშკინის დაქვემდებარებაში თავდაცვის სამინისტრო კვლავ ყველაზე გაუმჭვირვალე უწყებად რჩება.